აი ამ წამს გადმოვიტანე და აი დაჯდა უკვე რა, ანუ რავი, როგორ გითხრათ. ძალიან მალე დაჯდა, ეგრევე დაჯდა აბსოლუტურად, რავი, არ ვიცი. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს იქიდან გამომდინარე, რომ ჩემ მეზობლებს მაინდამაინც ამ წამს მოვლათ იბერიის აყვავება, გვექნება მოკლე ვიდეო, სადაც გაჩვენებთ ფულის გამოტანას აქედან თიზერფესტიდან, მოკლედ. ვინც დარეგისტრირდით, ძალიან დიდი მადლობა. ნახე რომ რამდენიმე დაინტერესდა და ხო, აი ორი კაცი დარეგისტრირდა, რომელმაც ცოტა გააკეთეს კიდევაც. ასე რომ ხო, დიდი მადლობა და მოკლედ დღეს მინდოდა რომ გადამიღო უცბად ესეთი პატარა ფულის გამოტანის ვიდეო, უკვე გამოტანილი მაქვს, ყველაფერს გაჩვენებთ, მაგრამ სანამ თვითონ გადავალთ ვიდეოზე, მინდა შეგახსენოთ, რომ გამოიწეროთ არხი და ზარის კბილს დააჭიროთ, რომ არ გამოგვჩით ესეთი კონტენტი. დალაიქოთ ვიდეო თუ მოგეწონათ და დააკომენტაროთ თუ რაიმე სხვა სეტის განხილვა გინდათ ან რაიმე აქ ვერ გაიგეთ. ხო, მოდი გადავიდეთ განხილვაზე, ესე რომ ვთქვათ. მოკლედ, ამისთვის საჭირო არის რომ გქონდეთ Payeer-ის აკაუნთი, ანუ Payeer იქ არის, აი დამიჯდა უკვე აქედან, რომელიც აღწერაში იქნება დალინკული, პირველი ლინკი იქნება Payeer და მეორე იქნება TeaseFest-ი და შეგიძლიათ რომ ძალიან მარტივად გადმოიწეროთ, ესე რომ ვთქვათ და დარეგისტრირდეთ. არაფერი რთული არ არის ამაში. ხო, როდესაც დარეგისტრირდებით უკვე, ძალიან ცოტა უცნაური პაროლი დაიდე და რაღაცეები აქვს, მოკლედ Payeer-ს, მაგრამ თქვენ თვითონ შეხედავთ მოკლედ და გაირკვევთ ყველაფერში თუ არა და უცბად, ანუ YouTube-ში ჩაწერთ როგორ გამოვიყენოთ Payeer და რავი, ყველანაირი ტუტორიალი დევს აბსოლუტურად. მოკლედ, ანუ მთავარი რაც არის ხა ჩვენი ვიდეოსთვის, ჭირდება აი ეს account number, ეს წერია ზემოდან. ანუ ამას დააკოპირებთ ესე და როდესაც ახვალთ აქ გამოსატან მინიმუმზე, რაც არის 1 რუბლი, რასაც ანუ დღეში უფრო, ანუ დღეში 1 რუბლზე მეც გააკეთებთ დამიჯერეთ. გადახვალთ აი აქ withdraw-ში, ანუ ვივესტი, რავი როგორც გინდათ და დააწვევით Payeer-ს. ეს მოგთხოვთ მერე რომ ანუ დაამატოთ ისა რა ქვია. ხო, ანუ მაგალითად ეხლა Payeer დამატებული მაქვს, ანუ ამ მეორე რაღაცაზე გაჩვენებთ უბრალოდ რა. მოკლედ ესეთი რაღაცა არის, როდესაც იმ ნომერს დააკოპირებთ, ესე რომ ვთქვათ, გადმოხვალთ აქ. ეს არის payment details და ანუ რომელზე ზიანთ აქედან გამოტანა, თუ ეს YooMoney თუ რაც არის. კაი, ანუ რომელზეც გაქვთ, მე ამ შემთხვევაში Payeer-ზე გადმოვიტანე, ესე რომ ვთქვათ, იმ ნომერს რა, ანუ აი ამას account number რო წერია, ამას ჩავაპეისტებთ აი აქ Payeer-ის სექციაში ქვემოთ, ესე რომ ვთქვათ და დავაწვევთ save-ს. როდესაც save-ს დავაწვევით, მერე მოგივათ email-ზე ესეთი email-ი, რომ თუ ისაო, რა ქვია, მოკლედ გინდათო რომ ეს დაამატოთ აი ამ ლინკზე გადადითო, მერე თქვენ ამ ლინკზე გადახვალთ და ჩვეულებრივად დაემატება ეს Payeer-ის ნომერი და გამოტანის საშუალება იმ საიტზე რა. და შემდეგ უბრალოდ გადახვალთ withdraw-ში, მონიშნავთ Payeer-ს და დავაწვევით გამოყვანას ფულის რა. ეხლა უბრალოდ ის ჩამოვედი ქვემოთ 1 რუბლი აღარ მაქვს, ეხლა აი ამ წამს გადმოვიტანე და აი დაჯდა უკვე რა, ანუ რავი, როგორ გითხრათ. ძალიან მალე დაჯდა, ეგრევე დაჯდა აბსოლუტურად, რავი, არ ვიცი. ხო, ნუ მეგობრებო, მოკლედ ძალიან მარტივად არის ყველაფერი, თუ რაიმეს ვერ გაიგებთ, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში და რავი, მესენჯერში მომწერეთ და დაგეხმარებით იქიდან თუ რაიმე შემიძლია ესე რომ ვთქვა. და ანუ ხო ძალიან მარტივია რა, ანუ ესე ხდება რომ ვიდეოების ყურებით ახვალთ მინიმუმ 1 რუბლზე და მერე ანუ სეტინგებიდან აი აქ სეტინგებში გადახვალთ და დაამატებთ Payeer-ის, ან რაზეც გამოგვაქვთ იმის ანგარიშს, ესე რომ ვთქვათ, შეინახავთ და მერე withdraw-ში გადახვალთ ჩვეულებრივად და გამოიტანთ რამდენიც გაქვთ მინიმალური არის 1 რუბლი აქაც და აი აქაც და ეს VMZ-ზე არის 2 0.2 0.02 რუბლი უფრო სწორად, რაც არაფერი არ არის ფაქტიურად. ასე რომ ყველაფერი ძალიან მარტივად არის, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი ზარის ღილაკსაც დააჭირეთ და თუ რაიმე ვერ გაიგეთ ან რამე სხვა აპლიკაციის განხილვა გინდათ, აუცილებლად დამიკომენტარეთ და გაგცემთ პასუხს. ეს იყო სულ ამ ვიდეოსთვის და რავი, შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის.